გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა ძალიან მნიშვნელოვანი თემით, რომელიც ალბათ ყველა ოჯახს აინტერესებს, რადგან სწავლის დაწყება და გაგრძელების ფორმა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თიკოსაც აინტერესებს, თიკოსაც აინტერესებს. რა ფორმით გაგრძელდება სწავლა, ჩვენ ყველა რა თქმა უნდა ველით საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებას, რომელიც გვამცნობს თუ სწავლა დაბრუნდება სკოლაში რეალური ფორმით, თუ ისევ დაიხურება სკოლები და ონლაინ რეჟიმში გაგრძელდება. ბოლო ინფორმაციით 201 სკოლა და 304 ცალკეული კლასი იმყოფება ონლაინ რეჟიმში და ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ განათლების მინისტრის პირველ მოადგილეს, ქალბატონ თამარ მახარაშვილს, რომელიც ბოლო ცნობებით მოგცემს ინფორმაციას, თუ რა ეტაპია ამჯერად და როგორი მოლოდინი გვაქვს, როგორი გადაწყვეტილება შეიძლება იქნეს მიღებული სწავლის გაგრძელებასთან დაკავშირებით. მოგესალმებით, ქალბატონ თამარ. მოგესალმებით. იდეა გისმენთ, როგორი იქნება გადაწყვეტილება და გადადის თუ არა სკოლები ონლაინ რეჟიმზე? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ვიცით რომ ყველა ელოდებით ამ გადაწყვეტილებას და რა საკვირველია გადაწყვეტილება არის ასეთი. დიახ, ჩვენ ვრჩებით საკლასო ოთახებში, იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესია, რომ ყველაზე ბუნებრივ გარემოში სასწავლო პროცესი მიმდინარეობდეს საკლასო ოთახში. შესაბამისად, მთელი რიგი სამუშაოები არის ჩატარებული აქამდეც და ტარდება იმისთვის, რომ ჩვენ საკლასო ოთახებში სასწავლო პროცესი შევინარჩუნოთ. პირველი, რაც მინდა გითხრათ, როგორც უკვე მოგეხსენებათ, დღესაც ყველა მშობელს ეძლევა საშუალება აირჩიოს დისტანციური სწავლების ფორმა. თქვენიცით, რომ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის გადაწყვეტილებით, თუკი ჩათვლის საჭიროდ მშობელი, რომ დისტანციური სწავლების ფორმაზე დაარეგისტრიროს საკუთარი შვილი, მას ეს საშუალება ქონდა და დღესაც რჩება. მაგრამ საკლასო ოთახებში სასწავლო პროცესი რასაკვირველია რჩება და ამისთვის თქვენ უკვე მოგეხსენება და იცით, რომ მთელი ორი წლის განმავლობაში საკმაო გამოცდილება შეიძინეს სკოლებმა. მათ აქვთ ძალიან დეტალურად გაწერილი პროტოკოლი, რომელსაც მიყვებიან და ამ პროცესში არის ჩართული ყველა მხარე, დაწყებული სამინისტროდან, სკოლი და რესურსებიდან, ყველა ჩვენი რგოლი იმისათვის, რომ საკლასო ოთახებში შევინარჩუნოთ სასწავლო პროცესი. ერთი ინფორმაცია აუცილებლად მინდა მოგცეთ, რომ სტატისტიკურად ჩვენ გვაქვს საჯარო 2085 სკოლა და 217 კერძო სკოლა. აი ამ ციფრიდან, 2085 სკოლიდან და 217 კერძო სკოლიდან, 201 სკოლა გადასული დისტანციური სწავლების ფორმაზე. შესაბამისად, ეს ის ციფრია, რომლის გაჟღერებაც მე აუცილებლად ჩავთვალე საჭიროდ, რომ ნახოთ თქვენ თუ რა პროცენტია საუბარი, როცა გადასული არიან ისინი დისტანციური სწავლების ფორმაზე. აქედან გამომდინარე, ყველაფერი დაწყებული მატერიალურ რესურსებიდან, რომელთაც ყველა სკოლა არის უზრუნველყოფილი, მთავარია, რომ ისინი არიან აღჭურვილი შესაბამისი ცოდნით კონკრეტულ სიტუაციაში, როგორ იქცევიან. ერთი ინფორმაცია ასევე აუცილებლად მინდა მოგცეთ, რომ მასწავლებელთა საყოველთაო ტესტირება გრძელდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პროცესში ჩართული არის არამხოლოდ ჯანდაცვის სეგმენტი, რასაც არამედ სკოლის ექიმები და ჩვენ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან ერთად უზრუნველყავით 400-ზე მეტი სკოლის ექიმის გადამზადება, რომ ისინიც ჩართული იყვნენ ამ პროცესში. შესაბამისად, აი ეს ფორმატი მასწავლებლების საყოველთაო ტესტირებისა, რომელიც ასე გამოიყურება, შევახსენებ კიდევ ერთხელ ყველას, თუ არ არის მასწავლებელი აცრილი და არის ერთჯერადად აცრილი, მას ჩაუტარდება სწრაფი ტესტი კვირაში ერთხელ, ხოლო ორჯერადად სულ ყოფილად ვაქცინირებულს მას ტესტირება ჩაუტარდება ორ კვირაში ერთხელ და როგორც უკვე გითხარით, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ამ პროცესში ჯანდაცვის ცენტრებთან ერთად არიან ჩართული ჩვენი სკოლის ექიმებიც. ქალბატონ თამარ, ბოლო მონაცემებით დღეს დაფიქსირდა 24000-ზე მეტი აქტიური შემთხვევა კორონავირუსის, განსაკუთრებით ახალი შტამის, და როგორც ხედავთ, ეს არის ყველაზე აქტიური ფაზა ვირუსის გავრცელების. თუ ამ პერიოდში გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რომ სწავლა რეალურად გრძელდება, ამით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს გადაწყვეტილება იქნება სტაბილური და ამ რეჟიმში გააგრძელებს სკოლა მუშაობას. თუ კიდე უნდა ველოდოთ რაღაც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ისევ გაუქმების შესახებ, არამხოლოდ უნდა ვივარაუდოთ, ცალსახად გვინდა გითხრათ ჩვენი პოზიცია, რომელიც არ არის მხოლოდ ჩვენი ქვეყნის, ზოგადად მიდგომა, რომ ონლაინ გადასვლაზე, როცა საუბრობ სასწავლო პროცესზე, უნდა ვიცოდეთ ყველამ ძალიან კარგად, რომ ბოლო უნდა იყოს სკოლა, ვინც ვთქვათ, იტყვის უარს საკლასო ოთახში სასწავლო პროცესის გაგრძელებაზე. ისე რომ ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ჩვენ გავაგრძელოთ სასწავლო პროცესი საკლასო ოთახებში და რაც უფრო იზრდება ციფრი, მით უფრო ჩვენი მუშაობა და ჩვენი ჩართულობა, ისედაც უკვე აპროვირებული, უკვე გაწირული, უკვე ნამეცადინების სკოლები, ჯანდაცვასთან ერთად, ზუსტად რო ვიცით, სად, როგორ ასვაკეთებ და როგორ ვიქცევით, რასაკვირველია,
კიდევ უფრო ასმაგად კონტროლირებადი ხდება ჩვენი მხრიდან. Ერთი, მინდა მოვუწოდო, აი სამოქალაქო პასუხის გეუბნებაზე როცა ვსაუბრობ, რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშობლებიც აუცილებლად უნდა დაგვედგნენ გვერდში ამ ნაწილში და კიდევ ერთხელ ვამბობ, მაშინ როდესაც განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მოგცა საშუალება ჩვენ რომ კვირაში ერთხელ იცი თქვენ რომ ამას შეუძლია დარეგისტრირდნენ ონლაინ პლატფორმის საშუალებით აირჩიოთ ონლაინ სწავლების ფორმა, მშობლებს მოუწოდებთ რომ მაქსიმალურად მაღალი სოციალური პასუხისგებლობით გამოირჩეოდნენ და ისინი დაგვეხმარონ იმისათვის რომ დიახ საკლასო ოთახებში შევინარჩუნოთ სასწავლო პროცესი, რომელზეც ვფიქრობთ რომ დიახ ეს ასე უნდა იყოს და ყველანაირ ძალისხმევას გავაკეთებთ ჩვენ ამისთვის. დიდი მადლობა ქალბატონ თამარ ჩართვისთვის, მადლობა ახალი ინფორმაციის, მადლობა ახალი ინფორმაციის გაზიარებისთვის. ესე იგი შევაჯამოთ რომ გადაწყდა რომ სკოლა რჩება რეალურ რეჟიმში, სასწავლო პროცესი გრძელდება საკლასო ოთახებში, საქართველოს მასშტაბით 2085 საჯარო სკოლაში და ამას ემატება კერძო სკოლების რაოდენობა გადაწყვეტილება არის მიღებული, დანარჩენი უკვე ინდივიდუალურ არჩევანზეა, მასწავლებელთა ტესტირება გრძელდება და გრძელდება ყველა ის რეგულაციები, რაც კორონავირუსის არსებობასთან ერთად მოგვზდებს, იქნება ეს ტესტირების რეჟიმი თუ დაფიქსირების შემთხვევაში იზოლაცია ბავშვის და რაც მთავარია მშობლების შეგნების საკითხი, რომ თუ ბავშვს აქვს სიმპტომები და გამოვლინდება ან სიცხე ან სხვადასხვა სიმპტომები, რაც კორონავირუსთან ახლავს, არ გარისკოს მისი გაშვება სასკლასო ოთახში, იმისთვის რომ დანარჩენი კლასელები, მასწავლებლები და მთელი სასწავლო პროცესი დაიცვას. Კიდევ ერთხელ მადლობა თამარ მახარაშვილს და ჩვენს მაყურებელს ვეტყვით, რომ ვიზელოდებოდა საკლასო ოთახებში სწავლის დაბრუნებას, ეს ასე მოხდა და გადაწყვეტილება არის ასეთი. Კიდე ბატონო, როგორც მან აღნიშნა, ყველაზე ბოლო უნდა იყოს სკოლა, რომელიც დაიხურება და არ მიიღებს ბავშვებს საკლასო ოთახში და სწორედ ამიტომ ეს გადაწყვეტილება მოკლედ მიიღეს და სწავლა გრძელდება სკოლებში.